Gogaddd.com. Bu gece için sana დღევანდელი საღამოსთვის მადლობას გიხდით. Estağfurullah. ყოველთვის მზად ვარ დაგეხმარო ფერიდე. ახლა უკვე აღარ ვინერვიულებ თქვენზე. Kabul ettiğin için მადლობა მე asıl უნდა ben გითხრათ, teşekkür რომ ჩემ შემოთავაზებას დათანხმდით. Annem çok hevesli. დედა ძალიან ბედნიერია. Merasim büyütmek მესმის, რომ გრანდიოზული წვეულების გამართვა უნდა. Eğer sen თქვენ რომ არ olmasaydın ყოფილიყავით, beni dinlemeden ჩემ her şeyi დაუკითხავად tertip მართლაც edecekti. მოაწყობდა ყველაფერს ისე, როგორც უნდოდა Biz de და yılın nişanına istemeye ჩვენი istemeye ნიშნობა gitmiş წლის olacaktık. მოვლენად იქცეოდა. Ama artık მაგრამ ახლა იცის, რომ არც ikimiz ერთს de არ böyle bir şey გვინდა ნიშნობისთვის istemediğimizi საზეიმო söyledik. წვეულების გამართვა და Cesaret edemez. იმედია ჩვენი სურვილის Benden წინააღმდეგ yana არ bir წავა. sıkıntı olmaz. მე საწინააღმდეგო არაფერი მაქვს. Sen nasıl ყველაფერი ისე istersen იყოს, როგორც თქვენ o gün გინდათ. öyle sürecek. Ben annemle დედაჩემს de konuşurum. დაველაპარაკები. O da şimdi ალბათ birilerini მასაც davet ბევრი etmek სტუმრის isteyecektir. დაპატიჟება ენდომება. Aile ვეტყვი, რომ dışından მხოლოდ kimseye ოჯახის წევრები söylememesini ვიქნებით. tembihlerim. Ben de öyle მე düşünüyorum თანახმა ვარ. zaten. Hem böylesi და ვფიქრობ senin için de თქვენთვისაც daha iyi ესე olur. აჯობებს. Sonuçta birkaç ეს ay თამაში sürecek მხოლოდ bir reis bu. რამოდენიმე თვეს გაგრძელდება. Çok fazla dallanıp ამიტომ არ არის საჭირო budaklanmaması დიდი iyi olur. ხმაურის ატეხვა. Peki. კარგი. İyi geceler. ღამე მშვიდობის. Sana da. ღამე მშვიდობისა. İyi geceler. ძილი ნებისა. Allah rahatlık versin. ყველამდე. ფერიდეჯიმ. ფერიდე ძვირფასო. Efendim. გისმენ მამა. Gerçekten დღეს შესანიშნავი საღამო იყო. bir geceydi. Teşekkür. დიდი მადლობა ჩემო საყვარელო. Sayende yavrum. Kendine layık olanı seç. ძალიან მნიშვნელოვანია, Büyük bir რომ meziyettir. შენთვის შესაფერისი საქმრო შეარჩიო. Seninle iftihar ediyorum. Başımı ვამაყობ yerden შენით kaldır. შვილო. Artık Ankara'ya ახლა შემიძლია alınmak, მეც ამაყად თავაწებულ მოვიარო და სუფთა სინდისით გავემგზავრო ანკარაში. Şu af ihtimali olmasaydı ეს შეწყალება რომ არა, gitmez burada kalır. მეც აქ sizin დავრჩებოდი და hazırlıklarınıza yardım ederdim. დაგეხმარებოდით. Af mı çıkıyor? და შეწყალება იქნება მამა? Mümkün değil. არა, მოთხოვნა არ დააკმაყოფილეს. Tasarı olarak kalır ancak. მაინც არავინ დათანხმდებოდა ისედაც. Sıcak baktığı yok. Feridem ფერიდე საყვარელო. demek ესე იგი, yuvadan შენი ბუდიდან უნდა გაფრინდე. Babalık ვერ წარმოიდგენ რა ძნელია ეს მამისთვის. Yıllarca წლების განმავლობაში იცი და ელოდები, რომ შენი შვილი გათხოვდება და სახლს დატოვებს. gerçekleşince de yüreğine მაგრამ როცა ეს დღე დგება, otursun. გული მაინც ძალიან გტკივა. Sen mutlu ol. მთავარია შენ იყო ბედნიერი. Gerisini boş ver. ჩემზე არ Ederim ინერვიულო. artık. İyi geceler. ძილი ნებისა. ძილი ნებისა. Ne yapıyorsun sen burada? შენ აქ რას აკეთებ? Sen ne რა ჩაიფიქრე ფერიდე? Kimi ვის kandırıyorsun? ატყუებ? Benim kimseyi არავის არ ვატყუებ. რაზე მელაპარაკები საერთოდ? Abla, დაო, herkesi kandırıyorsun. ვინც გინდა ის მოატყუე, მაგრამ მე შენი არ მჯერა. ვიცი რაც ჩაიფიქრეთ. შენ და სინანმა. Burada ne dümen çeviriyorsunuz biliyorum. Bana bak Melih. ყურადღებით მომისმინე მელიქ. Seni benim გაფრთხილებ. konuşmaktan ასე ნუ მელაპარაკები. O zaman sen მაშინ სიმართლე მითხარით, ქალბატონო მოსამართლე. O Mahir'i nasıl ვიცი როგორ გიყვარს მაჰირი. Nasıl ölesiye ვიცი როგორ გიყვარს ის კაცი. Hayatında kimseye ასეთი დამოკიდებულება არავის მიმართ არ ქონია და ასე არავინ გყვარებია. Abla, ფერიდე, bu aşk için ამ სიყვარულის გამო ყველას და ყველაფერს დაუპირისპირდი და ახლა მოულოდნელად გადაწყვიტე რომ სინანს გაყვე ცოლად. Abla, დაო, Ne sen Mahir'i ვიცი რომ მაჰირს ასე ადვილად ვერ დაევიწყებ და ის საკუთარ თავზე შეყვარებული მდიდარი კაცი შენი ქმარი ვერ იქნება. Ortada bir mutabakat var. აქ რაღაც უცნაური ამბავი ხდება. Hadi seni anladım. შენი მესმის? Komisyona karşı ასე გინდა რომ კომისიის წინაშე თავი იმართლო. Sinan'a მაგრამ სინანს რა ინტერესი აქვს? Onun ne çıkarı var bu ამ თამაშს რატომ თამაშობს? Adamın bir çıkarı falan yok. მას არანაირი გამორჩენა არ აქვს. უბრალოდ ცდილობს დამეხმაროს. Orada burada saçma sapan konuşuyor. სისულელეებს ნუ ლაპარაკობ. Abla sen და არ მესმის ასეთ რამეს როგორ აკეთებ? Abla sen böyle bir hata ვერ ხვდები ასეთ შეცდომას რატომ უშვებ? Sen ki adalet შენ ხომ კანონის წარმომადგენელი ხარ? დღემდე ჩემთვისაც კი, შენი ძმისთვისაც კი არ გაგიკეთებია თუნდაც პატარა შეღავათი. ახლა კი ცდილობ სიყვარულის გამო ეთიკის კომისია მოატყუო? Asla. არასოდეს. Anladın mı? გესმის? არასოდეს. Adalet ამას მხოლოდ სამართლიანობის აღსადგენად ვაკეთებ. Masum bir insan იმიტომ რომ არ მინდა უდანაშაულო ადამიანი დაიღუპოს. თუ საქმეს სხვა მოსამართლეს გადასცემენ, ნაზიფქარას აუცილებლად ჩამოარჩევენ. Sen avucunda ცეცხლს ეთამაშები დაო. Yanmadan და აუცილებლად დაიწვევი. Hadi komisyon. დავუშვათ კომისიამ მოატყუე და ყველამ დაგიჯერა. Herkes. მერე რას პირებ? Sonra მამას და დედას რას ეტყვი? Babamlara ne diyeceksin? დედა უკვე შვილიშვილებზე ოცნებობს. Anneme. რა უფლება გაქვს მას ასე მოექცე? Düşünüyor. Bunu onlara yapmaya ne hakkım var abla? რა უფლება Ben გაქვს? mutlu muyum sanıyorsun? შენ გონია ჩემთვის ეს ადვილია? მაგრამ სასწორზე ადამიანის სიცოცხლე დევს. სხვა გზას არ მიტოვებენ. არ გესმის? Bana başka çare bırakmadılar. Bak Bahar. ხომ ხედავ, ბაჰარი მოკლეს. Sırada kim var ben bilmiyorum. მე არ ვიცი, ვინ იქნება შემდეგი მსხვერპლი. იქნებ შენ. Belki ან იქნებ სხვა ვინმე ოჯახიდან. Kim var bilmiyorum. არ ვიცი, რა აქვს ჩაფიქრებული. Ben artık მე არ მინდა რომ კიდევ სისხლი დაიყვაროს. Artık აღარ მინდა უდანაშაულო ადამიანები დაზარალდნენ, მელი. Kimse günahkar. მინდა რომ დამნაშავე, რომელმაც სინამდვილეში cellatı artık ბატონი სულეიმანი მოკლა, კანონის სრული სიმკაცრით დაისაჯოს. Of. Ben burada sevdamdan vazgeçtim. ამიტომაც ვტქვი უარი ჩემ სიყვარულზე, მელი. Adalet სამართლიანობის აღდგენის გამო ვტქვი უარი. შენ იცი რა ძნელია, როცა შენ სიყვარულს საკუთარი ხელით კლავ. Umudunu asmak nedir? იცი რას ნიშნავს, როცა შენში უკანასკნელ იმედს კლავ? Dar მე ჩემი სიყვარული საკუთარი ხელით მიმყავს სახჯობელაზე. ვერ ხედავ? Ben neler yaşıyorum görmüyor ნუ თუ ვერ ხედავ რა მდგომარეობაში ვარ. Ben bugün დღეს ჩემს ოცნებას გამოვე მშვიდობა. Mahir'le hayalini kurdum. Ailemin kalemini kırdım. Efendim? მაპატიეთ ბატონო, ეს ღვინო შეეფერება დღევანდელ ვახშამს? შავანი. კი, შეეფერება. Sevdiğim ჩემი საყვარელი ქალი მოვა და გამაბედნიერებს. Hasmım ჩემს მტერს 12 წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს. Böyle özel günlerde ეს ამბები კი საუკეთესო ღვინით უნდა აღინიშნოს. Gerekir. Sen dur. მეცადე? Geç. არა, შენ თვითონ. İyi akşamlar. საღამო მშვიდობისა მობრძანდით. Hoş geldin Sultan. საღამო მშვიდობისა ჩემო ქალბატონო. Alayım Ayten Hanım. ჩანთეს გამოგართმევთ. Hadi oğlum. მობრძანდით. Zahmet olmaz. არა იყოს. Olur mu hiç? მიეცი საყვარელო. ეს მისი მოვალეობაა. Sizi rahat ettirmek აქ იმისთვის არის, რომ შენ მოგემსახუროს. მიეცი. Buyurun ben Sultan. წამობრძანდით ოთახს გაჩვენებთ. Dünyanın ამ ქვეყნად ყველაზე ბედნიერი კაცი ვარ. Benim dünyam. ახლა ჩემი სამყარო შენი Bundan სამყარო. sonra hayatımın kaynağı da ახლა შენ ხარ ჩემი ცხოვრების აზრი. her şey. შენ ჩემთვის ყველაფერი ხარ. Amacım yok. უბრალოდ მინდა შენი ოთახი გაჩვენო. Necdet, ნეჯდეთ, buraya geldim. აქ მოვედი, რადგან შენ დამპირდი, რომ მე და ნურთენს Kardeşini დაგვიცავდი. koruyacağını söyledin. Hiç kimseye მხოლოდ შენ itimat გენდობ. etmezken sana და güvendiğime ძალიან გთხოვ, pişman ნუ olmak მაიძულებ ეს istemem. გადაწყვეტილება მინანო. Belki inanmamı ხალხი ჩემზე ბევრ საძაგლობას ლაპარაკობს, ვიცი. Can yakmış. ამბობენ, რომ არავის ვინდობ. Eyvallah. კარგი, Ama mevzu მაგრამ bahis. რაც შეეხება ჩემს ოჯახს და იმ ადამიანებს, ვინც ძვირფასია ჩემთვის, Dünyayı yıkarım. მათ დასაცავად ყველაფერს გავაკეთებ და სიტყვას შევასრულებ. Her şey konuştuğumuz gibi. ყველაფერი ისე იქნება, როგორც შევთანხმდით. Nikah gününü alıyorum. İmzaları მალე ქორწილის თარიღსაც დავნიშნავ. Seni gözlerimle და მაშინაც კი, როცა დავქორწინდებით და როცა უკვე ჩემი ცოლი იქნები, Kendi gönlünle gelip მხოლოდ თვალებით მეყვარები, ვიდრე kadar. შენ შენს გულში არ გადაწყვეტ, რომ ჩემი ცოლი გახდე. გვპირდები ასე იქნება. მობრძანდი. Büyük bir nişan istiyorum. მინდა რომ ნიშნობის ცერემონია ძალიან პომპეზური იყოს და ბევრი სტუმარი მოვიდეს. Herkesi davet. ჩემი მეგობრები, კოლეგები. რა თქმა უნდა, ჩვენს წრეში სხვანაირი ნიშნობა წარმოუდგენელია. ფერიდე მინისტრის ქალიშვილია. ისინიც ბევრ სტუმარს მოიწვევენ. ხვალ დილითვე დავრეკავ სასტუმროში ბატონი ათიფი გვეტყვის, რომელ რიცხვშია დარბაზი თავისუფალი და მზადებას შევუდგებით. Yalnız anneciğim, დედა, ერთი თხოვნა მაქვს შენთან. senden bir şey rica edeceğim. Tabii oğlum. გისმენ? Feride ფერიდეს თავისი ოჯახისგან განსხვავებით გრანდიოზული წვეულების გამართვა არ უნდა. Sen de yıllardır benim შენ კი ვიცი რომ წლებია ამ დღეს ელოდები. Ne olur anne. ამიტომ არ მინდა თქვენ შორის გავიხლიჩო. Senin aranda bırakma. მინდა ეს სიურპრიზი იყოს. sürpriz olsun. ძალიან გამიხარდება თუ ყველაფერს Bütün bu daveti ისე მოაწყობ, Feride ile bana რომ ფერიდესთვისაც და ჩემთვისაც edersen çok sevinirim. ეს მოულოდნელი იყოს. Sen hiç merak არ ინერვიულო ჩემო ბიჭო. Ben ძალიან her şeyi büyük bir ფრთხილად hassasiyetle ვიქნები. organize edeceğim. როგორც შენ გინდა ისე მოვიქცევ. Anlaştığımıza göre კარგი, თუ ყველაფერზე შევთანხმდით, მაშინ მე წავალ. სად მიდიხარ? Gazete. რედაქციაში. Oğlum, შვილო, sen შენ o რიგითი gazetenin თანამშრომელი işçisi ხომ არ değilsin, ხარ, გაზეთის patronusun. მეპატრონე ხარ. Hem böyle ღამით bir gecede მუშაობა რა çalışmak საჭიროა? ne demek? Oğlum მალე ოჯახის yakında უფროსიც dünya გახდები. evine girecek. მოდი Ağız აღვნიშნოთ. tadıyla kutlayamadık bile. დაგავიწყდა მამა რას ამბობს ხოლმე. რას? İşleyen demir ışıldar. დადებული ქვის ქვეშ წყალი არ გაედინებაო. მართალია. Allah'a ısmarladık. ნახვამდის. ნახვამდის. საღამო მშვიდობისა თურგუტ. საღამო მშვიდობისა. Ben de sizi arayacaktım. სწორედ ახლა ვაპირებდი თქვენთან დარეკვას. ფერიდეს ნიშნობის ამბავი გავიგე და ეს მოულოდნელი გადაწყვეტილება ძალიან გამიკვირდა. ჩემი შვილის გადაწყვეტილებებზე ფიქრის ნაცვლად იმაზე იფიქრე, რომ მახინ ხარ ციხეში დიდხანს დარჩეს თურგუტ. Ne sebeple? წაფიქრალი არაფერია. უკვე ვიცით, რომ 11 წელსა და 8 თვეს ციხეში გაატარებს. ამბობენ, რომ შეიძლება შეწყალება შეეხოს. Nasıl olur? რას ამბობთ? Yarın meclis სხდომა ხვალ გაიმართება და შესაძლოა შეიწყალონ. çıkabilir. Tabii ben. რა თქმა უნდა, მე წინააღმდეგი ვიქნები. Nasıl olur? როგორ შეიძლება ასეთი რამ? Ben ne zamandır რამდენ ხანს ველოდებოდი იმ დღეს, როცა სასჯელს მიუსჯიდნენ. ასე როგორ შეიძლება? მეც დიდ ხანს ველოდებოდი, რომ მაჰირ ქარა ციხეში აღმოჩნდებოდა. კვარა წყლის ნაღვა. გაარკვიე რა დანაშაულებს შეიძლება შეეხოს შეწყალება. ყველაფერი გაარკვიე. Alacak. სათადარიგო გეგმა გვჭირდება. Şart. Bir önlem almak gerekebilir. Şans თუ გაგვიმართლა სათადარიგო გეგმა ნამდვილად არ დაგჭირდება. kalmaz. Umarım იმედი მაქვს ასე იქნება. Senden სიახლეებს ველოდები. haber bekliyorum. გაარკვიე და შემატყობინე. ღამე მშვიდობისა. გასაგებია, ღამე მშვიდობისა. ჯანდაბა. Ben böyle როგორ არ მიმართლებს? როგორ არ მιμართლებს? Ay senin ენას ამოგგლეჯ. Damdaki adam ასე ატყობინებენ ასეთ ამბავს ციხეში მყოფ ადამიანს. Yüreğine mi indi? გინდა კაცი ინფარქტამდე მიიყვანო. Elçiye zeval olmaz. რა ჩემი ბრალია დალიან. Er ya da geç. ამ ამბავს სხვა მიზნადაც გაიგებდა. Bırak. შეეშვი დალიან. სიამოვნებით მივახრჩობდი, კეთილშობილო. მერე ეს რას უშველიდა? Orhan'ın yerini bilemedik. ისიც კი არ ვიცით, ორჰანი სად არის. Ya Mahir. და ჩემი მაჰირი. 12 12 წელი. Dile kolay. 12 წელი მიუსაჯეს დალიან. Ömrünün baharında. მისი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი 12 წელი. Görmeseydin. კარგი იქნებოდა ამას არ მოვსწრებოდი. Sebep olmasaydın. კარგი იქნებოდა მათი ტკივილი არ მენახა. En başta kuru. ამას მერჩივნა სიკვდილით დავესაჯე. Geçiriverselerdi ipi. ასე რომ მომხდარიყო ერთხელად გინებოდა ტკივილი და ეს ყველაფერი არ მოხდებოდა. Bir kere acı çekerlerdi. ერთხელ იდირებდნენ და ამით დამთავრდებოდა. Bir defa ağlatırdım ben onları. ახლა კი ყოველ დღე Ama şimdi ახალ-ახალი პრობლემა აქვთ. Her gün başka ჩემ bir გამო acı. ყველას ცხოვრება თავდაყირად ადგა. Her biri başka bir yöne savruluyor benim narıma. Sevdiğim. საყვარელო. Mahir. მაჰირ. İyi olan kazansın. საუკეთესომ გაიმარჯვოს. ბაბა? მამა. ოჯახ. ოჯახ. Bu tebrik ამას ჩემს გამარჯვებაზე ამბობ თუ იმაზე, კარგი ამბავი რომ გაიგე. მეჰმეთმა დამირეკა დღეს და მკითხა ჩვენი საქმიანობის შესახებ შენ საქმის კურსში ხარ თუ არა. Var mı diye. Vay vay. თვითონ ასეთი ნაგავია და სასიძოდ Ama damadı sütten წესიერი კაცი უნდა. olsun istiyor, ha? საქმე ფერიდეს ეხება. ხომ გეუბნებოდი? Söyledim sana oğlum. ის არის მეჰმეთის ერთადერთი სისუსტე. Feride. მისი სინდისის ერთადერთი ნათელი წერტილი. O zaman მაშინ ბატონი მეჰმეთი ძალიან დაიტანჯება. Yansın zaten. ასეც მოუხდება. Bunu beni yok ამაზე მანამდე უნდა ეფიქრა, სანამ მიღალატებდა. etmeden önce. სანამ ხელს შემაწმენდა. Yaşıyorsam sebebi o. მის გამო გავიქეცი. Beni. Yüksel. თავის გადასარჩენად მე გამწირა. და ახლა კიდევ უფრო ზემოთ უნდა წასვლა. ვის ხარჯზე? ჩემ ხარჯზე. Bugün memlekete მაგრამ მანამდე ტანა ჩამარტყა ზურგში. საკუთარ ქვეყანაში პერსონა ნონ გრატა მხოლოდ მის გამო ვარ. კიდევ ეყო თავხედობა და დამირეკა. Öğrendiğimizi მან არ იცის რომ ჩვენ ყველაფერი ვიცით. ვერ ხვდება რომ თავი გაყიდა. Kendini iyice padişah მეჰმეთმა თავი სულთანად წარმოიდგინა, მაგრამ ავიწყდება რომ ჩვენ ერთად დავიწყეთ. რაც შეიძლება მალე უნდა ჩამოვიშოროთ გზიდან. Bir an önce რაც შეიძლება მალე. gerek. Ben bakan ახლა მე ჩავარტყამ ზურგში დანას მამამ. ძალიანაც რომ მოინდომოს, თავიდან ვეღარ მომიშორებს. სანამ ის იმპერიის დასაპყრობად ემზადება, მე მას ამ იმპერიას მოვპარავ. თვალი თვალის წილ, კბილი კბილის წილ. შეიძინეთ და წაიკითხეთ. პარლამენტი შეწყალების საკითხს განიხილავს. შეიძინეთ და წაიკითხეთ. უნივერსიტეტში მისაღები გამოცდები 5 ივლისს დაიწყება. ასევე გაიგებთ ქალბატონი მოსამართლის დიდი საიდუმლოს შესახებ. შეიძინეთ და წაიკითხეთ. კარგი ამბავი მაქვს მაჰირ. პროკურატურაში საყოველთაო შეწყალებაზე ლაპარაკობენ, თუ ეს სიმართლეა და შენი დანაშაული შეწყალების პირობებში ჯდება, მაშინ ციხიდან გახვალ. Benim bir daha კიდევ ერთი ბრალდება მაქვს. Sevkiyattan. იარაღის კონტრაბანდას ეხება. Kaçırmaktan suçlu. ხომ გახსოვს? იასინს რო ვეხმარებოდი. Etmiştim ya. Belli mi oldu? დეტალები არ ვიცი მაჰირ, მაგრამ გავარკვევ. Sana bakar. გადაწყვეტილება როდის გახდება ცნობილი? პარლამენტი კენჭისყრისთვის ემზადება. Umut var mı? შენი აზრით იმედი არსებობს ძმაო? იმედი ყოველთვის არსებობს მაჰირ. ამის გარეშე როგორ შეიძლება? ამ მომავალი მზეც ხომ იმედია? Bir umut. Gelmem. თქვა არ მოვალო. Gelemem dedi. არ შემიძლიაო ასე მითხრა. ვერაფრით ვერ დავითანხმე. ჰა. შენთან ეს გამომატანა. ნეტავ მხარი დაუჭირონ შეწყალების საკითხს. არავითარი შეწყალება არ იქნება. იქნება, აი ნახავთ. Çıksa bile ben kalırım. მე 3 წელი მაქვს მოსჯილი, მე არავინ შემიწყალებს. და იმათი საქმე როგორ იქნება, ვისთვისაც ჯერ განაჩენი არ გამოუტანიათ. დაუჩქარეთ ბევრს ვლაპარაკობთ. Ağızdan çıkan kelam ბაბუა ჩემი ამბობდა ხანდახან ხმამაღლა ნათქვამი სიტყვები სულაც არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანი გულითაც იმავეს ფიქრობსო. Bir sevda bitti. შეიძლება თქვან, რომ ვიღაც მოკვდა, მაგრამ გულში ის ისევ აგრძელებს ცხოვრებას. Ağlamaya başlar insan. შეიძლება თქვან, რომ სიყვარული მოკვდა, Duruyorum, hayır. მაგრამ გულში ის მაინც ცოცხლობს. ხოლო როდესაც ვამბობთ იმას, რისიც გვჯერა, Başka bir yol çiziyor. ეს უკვე სინამდვილეა. მე მჯერა ჩემი გამოსათხოვარი სიტყვების მაჰირ, იმიტომ რომ ეს ნამდვილად უნდა დამთავრდეს. Elveda. მე ახალი ცხოვრების დაწყება გადავწყვიტე. ქალბატონი მოსამართლის ნამდვილი სიყვარული. Tefrika biraz ძალიან გრძელი სათაური ხომ არ არის? იმავე შრიფტით დავაბეჭდინე, რომლითაც მაჰირ ქარასთან და შენთან დაკავშირებული სტატიის სათაური იყო დაბეჭდილი. Röportajımla da ჩემთან ინტერვიუში კი ჩემი ამბავი მოვყევი. Herkes წარსული მოვიგონე იმ შემთხვევისთვის, თუ ვინმე დეტალების გარღვევა შეეცდება. Geçmiş tertip ettim. ბავშვობაში კუნძულზე ვისვენებდით ერთად. İşte ben მერე შვეიცარიაში შევხვდით ერთმანეთს. İsviçre'de görüştük. იმ პერიოდში, როცა მე იქ ვსწავლობდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Senin yaşam öyküne ahenkli შენთვისაც მოვიფიქრე პატარა ისტორია. yazdım anlayacağın. ვფიქრობ, ახლა პრობლემები აღარ იქნება. Ümid ederim არც პროკურატურაში ne de და რა თქმა უნდა, არც სახლში. Şu davanın bir an önce ყველაფერს გავაკეთებ, რომ ეს თამაში რაც შეიძლება მალე დასრულდეს. მერე დავშორდებით და ამას ყველას შევატყობინებთ. Bence de. თანახმა ვარ. მე პროკურატურაში უნდა წავიდე. Yolun მეც იქით მივდივარ. წაგიყვანე. Yok gerek არ არის საჭირო, მადლობ. İyi günler. ნახვამდის. İyi günler. ნახვამდის. ქალბატონი ფერიდე ეს ბოლო ვიზიტის დროს ევროპაში ჩვენს ურთიერთობას ოფიციალური სახე მიეცა. მაშინ დაიწყო ჩვენი რეგულარული შეხვედრები ერთმანეთს წერდით თუ ცალ-ცალკე ვიყავით. Görüyor musun ablanı? Hiç de ხედავ მელი, შენს დას კი ჩვენთვის არაფერი უთქვამს. ყოველთვის ვგრძნობდი, რომ ფერიდეს რაღაც საიდუმლო ჰქონდა და გაირკვა, რომ ეს ყოფილა. სტატიას უკვე დიდი გამოხმაურება მოყვა. ვიცე-პრეზიდენტის მოადგილემ დამირეკა სადილად დამპატიჟა. მერე წავალ და კენჭის ყრაში მივიღებ მონაწილეობას. Doğru oylamaya. როგორ შემაშინე ნურთენ, რატომ არ დააკაკუნე? Neden? სახლში ყოველთვის დაუკაკუნებლად შემოვდიოდი შენს ოთახში. Ben çıkıyorum. მე მივდივარ. Nereye? სად? Okula. სკოლაში. Bir şey yemeden mi რომ არ გისაუზმიე? ერთი წუთი დამაცადე, ახლავე მოვემზადები. მაგვიანდება. Bekle beni. მოიცადე სკოლაში მშიერი წასვლა როგორ შეიძლება. Aç acına ორი ლუკმა შეჭამე და წადი. İki lokma bir კარგი? şey öyle gidersin. Geç kaldım. მაგვიანდება. დილა მშვიდობისა. ქალბატონებო საუზმე მზადაა, გელოდებოდით. არ ინერვიულო. მე ბევრის მოთმენა შემიძლია, როცა დაინახავს, რომ შენ გიყვარ ვარ, მასაც შევუყვარდები. O da sevecek. Öğlen maç yapıyor muyuz? სადილის შემდეგ წავიდეთ და ფეხბურთი ვითამაშოთ, რა სიტყვით? Kaçırız koçum. ლიტერატურის გაკვეთილზე შესვლა არ მინდა. Gidin siz. რა თქმა უნდა, ფეხბურთი ჯობია. წადით დაგეწევით. Oo. Hastaneden საავადმყოფოდან გამოხვედი და პირდაპირ აქ მოხვედი. Ama geç დაგაგვიანდეთ კომისარო. Songül. სონგული უკვე გაკვეთილზეა. Biliyorum. ვიცი. Ben seni ziyarete შენთან მოვედი. წამოდი ნაზი, ჩქარა. Anneanneme de haber verelim. ბებიას ახალი ამბავი ვუთხრათ და გავახაროთ. პიტია რომ დაბრუნდება? ღმერთმა ქნას ნაზი. İnşallah. ღმერთმა ქნას. Ha bak Erdal abi. აი ერდალიც მოდის. Erdal abi. ძმაო ერდალ. Erdal abi al. ძმაო ერდალ შეწყალება მართლა იქნება? იმედია ღმერთი მოწყალებას მოიღებს ილქნურ. Anne. დედა. O ne? მოიღებს მოწყალებას რას ნიშნავს? Mahir იმას ნიშნავს, რომ ძია მაჰირი მალე სახლში დაბრუნდება. რა კარგია. Babam. მამა, მამასაც გამოუშვებენ. Keşke. არა მგონია, მას ძველი ნასამართლეობაც აქვს მაგრამ ღმერთი უიმედოდ არ დაგვტოვებს. Ama Allah'tan umut kesilmez İlknur. Anladım. გასაგებია. ბაბუას ბიძია დაეხმარება. Orhan. ორჰანი. O yararlanabilecek. ისიც შეიძლება შეიწყალონ. Kaçmasaydı çıkabilir. რომ არ გაქცეულიყო ალბათ მასაც შეეხებოდა, მაგრამ ახლა ძებნაშია და მისი სასჯელის ვადა გაორმაგდა. İnsan içinde იმედი არ უნდა დავკარგოთ. izlerini veriyor ეს ყველაზე მთავარია. Hadi gel, anneannene gidip წავიდეთ. ბებიასთან წავიდეთ და გავახაროთ. Görüşürüz. ნახვამდის ძმაო ერდელ. ფეხსაცმლის ზომაზე არაფერი გსმენიათ? გითხარით 42 ზომა მინდოდა. არადა 41-ს მაძლევთ. Siz bana შვილო, შენ 41 მითხარი. Bakın. ჩავიწერე კიდევაც. Ben de öyle hatırlıyorum. მეც ასე მახსოვს. წერა თუ არ იცი რა ჩემი ბრალია. ორივე იტყუებით და ცდილობთ მე დამაბრალოთ. ეს რა მაღაზიაა? Ya sabır. ღმერთო, Estağfurullah. კარგი, ნუ ბრაზო. ახალ შეგიკერავთ. İsterseniz yenisini yaparım. ხვალ შეგიძლია მოაკითხო და წაიღო. არ მინდა. თქვენთვის დაიტოვეთ. ბებია, ბებია, ბიძია გაათავისუფლეს. ამბობენ, რომ შეწყალება იქნება პარლამენტში კენჭს უყრიან. რას ნიშნავს ილგნო? მადლობა ღმერთს. მადლობა ღმერთს. Şükürler olsun ya. დიდი მადლობა ღმერთო. ჩემი ნაზიფი. ნაზიფსაც გაათავისუფლებენ. ნაზიფს ხომ გაათავისუფლებენ? ილქნურ. მითხარი. Buna da şükür ხო, annem. თუ ღმერთი ინებებს. Buna da şükür bak Allah. თუ ღმერთი ინებებს, იმედი ვიქონიოთ, რომ ასე იქნება. Buna da şükür. დამშვიდდი. Gel. მობრძანდით. გისმენთ, ქალბატონო ფერიდე. Ümit Bey. Yeni kalem ბატონო უმით, ჩემს ახალ მდივანს თხოვეთ ნეჯდეთ გუნეის საქმე მომიტანოს, რომელიც ბაჰარს ჰქონდა. და ასევე სეით დურაქის. Bir ipucum var. რა მოხდა, რამე ახალ კვალს მიაგენით? იპოვეთ ის ადამიანი, ვინც ეს მკვლელობა შეუკვეთა? ამ ორ საქმეს გადავხედავ, მინდა დავამტკიცო, რომ ნეჯდეთ გუნეი და სეით დურაქი ერთმანეთს იცნობენ. ახლავე ქალბატონო ფერიდე. Feride Hanım. თქვენი ნიშნობის შესახებ გავიგეთ. Şimdiden გილოცავთ და ბედნიერებას გისურვებთ. Allah tamamına erdirsin. მოდი აქ მოთმინებას ნუ დამაკარგინებ. რა არ მოგწონს ადამიანურად მითხარი. შენი ძმა არ მომწონს, ნეჯდეთზე გეუბნები. მინდა ვიცოდე რა ბინძურ საქმეებს ატრიალებს. რა უნდა მაჰირისგან? რატომ ცდილობს მის მოკლას? მე არაფერი ვიცი კომისარო. არ გინდა ჩაუშვა რა? იცი რომ ნაძირალაა, მაგრამ მაინც არ გინდა ჩაუშვა. არა, პირიქით, რომ ვიცოდე რა ბინძურ საქმეებშია გარეული, პირველი მე მოვიდოდი და ყველაფერს მოგიყვებოდი. მაგრამ არ ვიცი. შენი ტყუილები უკვე მომბეზრდა. დავიღალე. შენზე ისედაც გაბრაზებული ვარ, ასე რომ მითხარი. ხომ გითხარი, არ ვიცი მეთქი, ვერ გაიგე? იცოდე, თავს ძლივს ვიკავებ რომ არ დაკარტყა. მოდა ნუ იკავებ. მობრძანდით. Feride Hanım. ქალბატონო ფერიდე, სეით დურაქის საქმე გინდოდა. Yalnız çok zor buldum vallahi. ძლივს ვიპოვე, რადგან არქივიდან ვიღაცას გამოუტანია. Kaldırtmış. რაც შეეხება მეორე საქმეს, ცუდი ამბავი მაქვს. ნეჯდეთ გუნეის საქმეს გულისხმობ. ბევრი ვეძებე, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ვიპოვე. Aradım taradım mamafi bulamadım. არსად არ არის. Buyurun. ეს ინებეთ. ჩემი მდივანი შენ იქნები, არა? Ne acı değil mi? ძალიან მწუხარ. Bahar'ın masasına ბაჰარის მაგიდასთან დამსვეს. ღმერთმა იცის როგორ მტკივა გული მის გამო. Bahar'ın sesi hala ჯერ კიდევ მისი ხმა ჩამესმის, საბრალო გოგო. ჯერ კიდევ ვერ შევეგუე იმ აზრს, რომ აღარ არის. Öncelikle kalemime hoş რადგან ასეა გილოცავ ახალ სამუშაოს. Hem yeni vazifen წარმატებას hem de evliliğin გისურვებ. hayırlı olsun. წერა. Allah და ბედნიერებას ოჯახურ ცხოვრებაში. başınıza. თქვენც ბედნიერებას გისურვებთ, გავიგე რომ დანიშნულ ხართ, ასეა? Müstakbel damat თქვენმა საქმრომ დიდი სტატია გამოაქვეყნა, ყველამ წაიკითხა. İmrendirdiniz შემიძლია მოგილოცოთ? Tamam, Serra. სერა, საკმარისია. ama benim çalışmam. ამის დრო არ მაქვს, უნდა ვიმუშაო. Şimdi bana en kısa წადით და ნეჯდეთ გუნეის საქმის ძებნა განაგრძეთ. çıkarmış değeri ortadan yok. ბაჰარის სამუშაო მაგიდის უჯრაში უნდა ყოფილიყო, მაგრამ თუ გაქრა, ესე იგი ვიღაცამ მოიპარა და ამის შესახებ უნდა განვაცხადოთ. როგორც მიბრძანებთ, ქალბატონო მოსამართლე. შემოდი. Nasıl? აბა, Sevindin mi? ბედნიერია რომ მისი მდივანი ახლა შენ იქნები. Ya. ძალიან. ისეთი შეხვედრა მომიწყო, უკეთეს ვერ ინატრებ. Sinirlenme. ნუ ბრასობ, ჩემო საყვარელო მეუღლე. Feride'yi kontrol შენც იცი რომ ეს ფერიდეს გაკონტროლების საუკეთესო საშუალებაა. Yalnız ხო, მაგრამ ეს არც ისე ადვილი იქნება, როგორც მეგონა, თურგუტ. დაჟინებით მოითხოვს, რომ ნეჯდეთის საქმე მივუტანო. უნდა რომ სეით დურაქის საქმეს შეადაროს. მე კი მისი ახალი მდივანი ვარ და მის სურვილებს უნდა დავემორჩილო. Emirlerini yerine getirmem gerekiyor. Feride, ფერიდე იმაზე სწრაფად რეაგირებს, ვიდრე ველოდი. Madem öyle. კარგი. Al sana. აი ეს არის ნეჯდეთ გუნეის საქმე. Tabii ki sadece. რა თქმა უნდა, არასრული ვერსია. Fazla tafsil. არ არის საჭირო ქალბატონმა მოსამართლემ თავი უსარგებლო დეტალების ცოდნით გადაიტვირთოს. Neyse. კარგი, Ben gidiyorum. მე წავედი. Nereye? სად მიდიხარ? Hapishaneye. ციხეში Eski მეგობარს მოვინახულებ. Devam et kardeşim, devam et. İyiyiz. გაიარე მეგობარო, აქ არაფერი არ ხდება. İyi misin? კარგად ხარ? Bak kardeşim. მომისმინე მეგობარო. Haz etmiyoruz tamam. ვიცი ერთმანეთი დიდად არ გვიყვარს. Ama unut aramızdaki მაგრამ ჩვენი husumeti. უთანხმოება უნდა დავივიწყოთ. Mahir მაჰირს 12 წელი მიუსაჯეს. Kardeşi Orhan firarda. მისი ძმა ორჰანი ციხიდან gaikца. Nazif Kara მამამისს კი მალე ჩამოახრჩობენ. Bütün bunların ამ arkasında ყველაფრის უკან შენი ძმა o დგას. şerefsiz abin yatıyor. თუ მართლა წესიერი ადამიანი ხარ, როგორც ამტკიცებ. Madem bu kadar delikanlısın. თუ მართლა ასეა, Madem insanlıktan ყველაფერი უნდა მითხრა რაც იცი. O zaman anlat გაიგე? bildiğin her şeyi. მომიყევი ყველაფერი. Biz bozuğuz abimle. ჩემ ძმას არ ველაპარაკები. Seçtiği yolu yol თავისი საქმიანობა რომ მიეტოვებინა, ახლა მის გვერდით ვიქნებოდი. Polissin ama yanlış როგორც უკვე გითხარი, არაფერი ვიცი და ვერ დაგეხმარები. Az. ფეხი. Sorularını git. ეს იმას უნდა კითხო. Git bilen birine sor. ვინც იცის. შემოდით. ქალბატონო ფერიდე, თუ გცალიათ შეიძლება დაგელაპარაკოთ. Konuşabilir miyiz? Tabii. რა თქმა უნდა. Mahir'le მაჰირზე გინდათ ლაპარაკი? Aldın mı? წერილი გადაეცით? Lakin დიახ, მაგრამ ჩემი თანდასწრებით არ გაუხსნია და ამიტომ არ ვიცი რა რეაქცია ჰქონდა. Peki. კარგი. Teşekkür ederim. დიდი მადლობა ბატონო ერდალ. Erdal Bey. ბატონო ერდალ. Bilmesem, öğrenmesem ვიცი აჯობებს ეს მე არ ვიცოდე, მაგრამ Biliyorum ama sizi görünce ცნობის მოყვარეობა მძლია რომ დაგინახეთ. Mahir'e ne მაჰირს kadar ceza რამდენი verdiler? წელი მიუსაჯეს? 11 yıl 8. 11 წელი და 8 თვე. Biz de çok üzüldük. ჩვენც ასეთი რეაქცია გვქონდა. Ailesi მისი ოჯახი ძალიან განერვიულებულია. Ama af tasarısı მამა ჩემისგან გავიგე რომ შეიძლება პატიმრებს შეწყალება შეეხოთ. იქნებ სასწაული მოხდეს. Mahir'i მაჰირსაც შეიწყალებენ? Sonuçta ყველაფერი ilk შეიძლება cezası მოხდეს. Ağır cezalık değil. Daha დანაშაული არც ისე მძიმეა. O yüzden kapsayabilir. საქმე უზენაეს სასამართლომდე არ მისულა. Lütfen ailesine hiçbir თუ şey მართლაც söylemeyin. მიიღეს შეწყალების კანონი, შესაძლოა ეს მაჰირსაც შეეხოს. Bu af meclisten მაგრამ მის geçmeyebilir. ოჯახს ჯერ ნურაფერს ეტყვით. Hapisteki herkes. შეწყალება ყველა პატიმრის ოცნებაა, ქალბატონო მოსამართლე. Siz de bilirsiniz ki ოჯახს მაინც ექნება იმედი, ამას ვერ bir აუკრძალავთ. an olsun af umudunu akıllarından çıkarmak. დავუშვათ მიიღეს კანონი. როგორ ფიქრობთ, ნაზიფ ქარასაც შეეხება? Yani სასიკვდილო განაჩენი შეიძლება Nazif Kara'yı da სხვა სასჯელით შეიცვალოს? Yani idam cezası როგორ ფიქრობთ? çevrilir mi? არა მგონია. Neticede Trabzon მან ერთხელ უკვე მიიღო შეწყალება ტრაპიზონში ჩადენილი მკვლელობის გამო. ეს უკვე მეორე დანაშაულია, ამიტომ არა მგონია შეწყალება შეეხოს. ფილმი გახმოვანებულია სამაუწყებლო კომპანია რუსთავი 2-ის მიერ.